სოფელი ალიბეგლო მდებარეობს ისტორიული ჰერეთის მიწა-წყალზე, რომლის დიდი ნაწილი ამჟამად აზერბაიჯანის რესპუბლიკის ფარგლებშია. ადგილობრივ მაცხოვრებელთა გადმოცემით ხალხი აქ ძველი სოფლიდან, ქათმისხევიდან გადმოსახლებული. მე-19 საუკუნის დასაწყისში ეს ადგილები გაუვალი ტყეებით იყო დაფარული, სადაც მოთარეშე ლეკები ადვილად ბანაკდებოდნენ. ამის აღსაკვეთად ელისუს სულთან ახმედ ხანს აქ უბრძანებია დასახლების შექმნა და ჰერები ჩამოუსახლეს. თავდაპირველად 25 ოჯახი დასახლებულა, შემდეგ კი სხვები. რაც შეეხება ქათმისხევის ტოპონიმს, იგი შეიძლება ასე აიხსნას. რაც შეეხება თვითონ სოფელ ალიბეგლოს ძველ სახელწოდებას, ანუ ქათმისხევს, მე ეს მოსმენილი მაქვს პოეტ ზურაბ პაპიაშვილისგან, რომლის ახსნითაც ამ სოფელში მანამდე იყო გარეული ხოხობი. ანუ ხოხობი, რომელსაც ადგილზე გარეულ ქათამს ეძახდნენ. და აქედან მომდინარეობს ქათმისხევი და მას ზოგჯერ ხოხბისხევადაც მოიხსენიებდნენ. პირველ ეტაპზე მათი დასახლების მიზანი, როგორც თქვით, იყო სოციალურიდან გამომდინარე და ეს ნიშნავდა მათ მიერ ამ სამოსახლო ტერიტორიაზე მეურნეობითი დანიშნულებით გაწეული სამსახურიდან მიღებული შემოსავლიდან ელისუს სულთან ახმად ხანისთვის გადასახადის გადახდას. ანუ ეს იყო მომგებიანი თვით ელისუს სულთნისთვისაც, რის გამოც მოხდა ამ საკითხის დადებითად გადაწყვეტა. რამდენიმე წლის განმავლობაში ასე მიმდინარეობდა, რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში 1854 წელს საქეშქელო გადასახადი, რომელიც ეკისრა ამ სოფლის მოსახლეობას, იქნა გაუქმებული იმ მიზეზის გამო, რომ ამ დროს ელისუს მაშინდელმა სულთანმა დანიელ ბეგმა რუსეთის მიმართ მისი შეთანხმება გატეხა, ასე ვთქვათ, უღალატა და შესაბამისად რუსეთმაც უკვე აღარ ცნო საჭიროდ მისი ძალაუფლება და მისი უფლება აეღო ადგილობრივი მოსახლეობისაგან გადასახადი. შესაბამისად იგი ჩამოაშორეს სასულთნოს პირველ პირობას და გათავისუფლდა ზოგადად სულთნების ხელქვეით არსებული მოსახლეობა სოციალური ბეგარისაგან. მიუხედავად ძალად გამახმადიანებისა, ქართველები საიდუმლოდ მაინც ინახავდნენ ქრისტიანულ წესჩვეულებებს. აღმოსავლეთ კახეთის ეგრეთ წოდებულ საინგილოს ტერიტორიაზე უამრავი ეკლესია იყო შემორჩენილი და მათ დამი მოსახლეობაში რიდი არ განელოებულა. ქრისტიანობა აქ პირველად ივანე ბაბა ბალუღაშვილმა აღადგინა. ამავე დროს რუსეთში დაარსდა კავკასიაში ქრისტიანობის აღდგენის საზოგადოება, რომელიც მიზნად ისახავდა აღედგინა ან აეგო ქრისტიანული ტაძრები. დაიარსებინა დაწყებითი და საკვირაო სამრეკლო სკოლები და სხვა. უნდა ითქვას, რომ საზოგადოებამ თავისი მიზნები ნაწილობრივ შეასრულა, რაც საკმაოდ სასარგებლო აღმოჩნდა საქართველოსთვის. საზოგადოების მიერ ჯილდო დაწესებული იყო წმინდა ნინოს ჯვრის გადაცემა. ალიბეგლოს წმინდა ნინოს ეკლესია კალოს უბანში მდებარეობს. იგი მე-19 საუკუნის ძეგლს წარმოადგენს. ალიბეგლოს ეკლესიის ისტორია მნიშვნელოვანია იმითაც, რომ სწორედ ალიბეგლოში მოხდა კახთან ერთად ქრისტიანობის აღდგენა, რაც სწორედ ზემოთ ხსენებული საზოგადოების დამსახურებად უნდა ჩაითვალოს. გადაწყდა, რომ აშენებულიყო რამდენიმე ეკლესია. ამის გამო ინდოინდელმა თბილისის გუბერნიამ გააგზავნა 2 თუ 3 არქიტექტორი საქართველოს სხვადასხვა ადგილებში, რათა მათ ენახათ ისეთი ნაგებობები, რომლებიც გამოდგებოდა აი ამ ახლად გაქრისტიანებულ სოფლებისათვის საეკლესიო შენობებად. ხონდო ესენი არ უნდა ყოფილიყო ძალიან დიდი ზომის და შესაბამისი არქიტექტურული
სახე უნდა ქონოდა და ძალიან კარგია რომ მოხდა ისე რომ აი გამოიყენეს ქართული არქიტექტურული ტიპი და სტილი და ზუსტად ისეთივე ტიპის ნაგებობები ააშენეს. ესეთი რამდენიმე აშენდა თუშეთში, ასე შავხეთსურეთში, ძირითადად მთიან რეგიონებში და ასევე საინგილოშიც. საინგილოში აშენდა კახში ვიცით ჩვენ ეკლესია ხო ამ დროს ეს არის 60-იანი წლები მე-19 საუკუნის ასევე ალებეგლოში აშენდა ეკლესია და აშენდა ასევე ყურღანაშიც. და ამ ხრივ ეს ალებეგლოს ეკლესია მნიშვნელოვანია, რადგანაც იმ დროს ალებეგლოს დასახლება, რომელიც ახალი დასახლება იყო და ძირითადად ქათმის ხევიდან იყვნენ განმოსულები მაცხოვრებლები, მიიღეს ქრისტიანობა და აი ეს ეკლესიის შენებაც მაშინ დაიწყო. საინტერესოა რომ აი ამ წყაროებში ქრისტიანობის აღდგენელი კომისიის წყაროებში ორი ეკლესია სახელდება. ერთი იოანე ნათლისმცემლის სახელობისა, რომლის აშენების თარიღსაც 1861 წელს მიუთითებენ და მეორე 1870-იან წლებში წმინდა ნინოს სახელობის. აქ ალბათ ხდება ის რომ არა ორი ეკლესია, არამედ ერთი ეკლესიის ორ საამშენებლო ფენაზე არის ლაპარაკი. სასაფლაო, რომელიც ამ სოფელს ეკუთვნოდა, შემდგომში მდინარე ქურმუხის მიერ იქნა დროდადრო პერიოდულად წალეკილი და გარდა ამისა, სხვა მიზეზთა გამოც ეს სასაფლაო პერიოდულად თავის ტერიტორიულად მცირდებოდა. იგი ეკლესიის გვერდით იყო ლოკალიზებული. ხოლო რაც შეეხება თვითონ ეკლესიას, ძალიან ესთეტიკურად და ვიზუალურად მიმზიდველი და ლამაზია. იგი ნაგებია ადგილობრივი რიყის ქვით, კუთხეები მოყვანილი აქვს ხშირ შემთხვევაში აგურით, წითელი ქართული აგურით, რაც მის გარეგან სილამაზებს უფრო მეტ ეშხს სძენს. მასვე აქვს შესასვლელში პატარა სამრეკლო გაკეთებული. ხოლო თვითონ ეკლესიის ფორმა წარმოადგენს დარბაზულს, თუმცა მას აღმოსავლეთის მხარეს გაკეთებული აქვს გუმბათი. ამით გამოირჩევა იგი ამ თავისებურებით გამოირჩევა კახის რაიონის სოფლების სხვა ეკლესიებისაგან, თუმცა შესაძლოა თავიდან იგი ჩაფიქრებული ყოფილიყო იმავე სტილის, ანუ დარბაზული სტილის ეკლესიად, რომელიც შემდგომში შეიძლება გადაიფიქრეს და ამ ფორმით გუმბათის დადგმით და ზემოთ ჯვრის ფორმის ჩახაზვით უფრო სხვა ფორმა შესძინეს მას. ჩვენ კარგად გამოვიკვლიეთ, რადგანაც 1980-იან წლებში ძეგლთა დაცვის სამმართველოს ძალისხმევით მოხდა ჩვენი წასვლა საინგილოში და ალებეგლოში ეკლესიის აღდგენის პროექტის შექმნას. მაშინ გაკეთა ეს პროექტი, რესტავრატორი იყო ირაკლი გამყრელიძე და გაკეთა პროექტი, საკმაოდ დაზიანებული იყო ეს ნაგებობა და აღდგა ეკლესია აი ამ პროექტის მიხედვით. იქ 90-იან წლებში რამდენიმე წირვა-ლოცვაც კი გაიმართა, მაგრამ შემდეგ ისევ დაზიანდა და აი ბოლოს 2010 წელს ხელახლა მოხდა მისი შეკეთება. და ეს ეკლესია წარმოადგენს საერთო მართკუთხედში ჩახაზულ მცირე გუმბათიან ნაგებობას. შიგნით ჯვრის ფორმის მკლავებია, გარედან მართკუთხედშია ჩახაზული, მაგრამ აი ზემოთ უკვე ზედა სივრცეში ხდება მისი ჯვრული სტრუქტურის გამოხატულება. ეს არის ერთ-ერთი პირველი ეკლესია, რომელიც აშენდა საინგილოში პირველი ქრისტიანული ეკლესია. შვერილი აბსიდი აქვს, გუმბათი 16 წახნაგოვანია და აგებული არის ფლეთილი და რიყის ქვით. ეხლა მე რო ვამბობდი იმ შესახებ, რომ ორ ეკლესიაზე იყო ლაპარაკი, ეხლა რა ხდება? შემდეგ 1870-იან წლებში გადააკეთეს ეს ეკლესია და დასავლეთის მხრიდან მიადგეს მას დარბაზი. და ამ დარბაზის დასავლეთ მხარეს ააშენეს სამრეკლო. და ამიტომ როგორც ჩანს ამ ცნობებში
ორი ეკლესია კი არ არის სინამდვილეში. ამ ეკლესიის ორ სამშენებლო ფენაზე არის ლაპარაკი. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ 1960-იან წლების დასაწყისში აშენდა ეს ეკლესია და სავარაუდოდ მას იონე ნათლისმცემლის სახელი ჰქონდა, ხოლო შემდეგ 1970-იან წლებში ზოგის მოსაზრებით 71 წელს, ზოგი მოსაზრებით 77 წელს მოხდა მისი გადაკეთება და ეკურთხა წმინდა ნინოს სახელობაზე. აღსანიშნავია, რომ 1896 წელს, როცა კახში მღვდლად იყო იროდიონ ოქროპირიძე წარმოდგენილი, ამ დროისათვის კახს და შესაბამისად ალიბეგლოს ეკლესიასაც ეწვია საქართველოში თბილისში მყოფი ეგზარქოსი. შემდგომ პერიოდში ერთხელ მართლმადიდებლობის აღმდგენელი საზოგადოების მიერ მოხდა ამ ეკლესიის გარემონტებაც. გარკვეული პერიოდი ასე გრძელდებოდა, მაგრამ 1917 წლისთვის, უკვე იმ პერიოდისათვის, როცა მეფის რუსეთის ხელისუფლება ემხობა და შესაბამისად იმპერიის პერიფერიებში, ისეთ რეგიონებში, როგორც კავკასია, იცვლება ვითარება. ამ პერიოდში შესაბამისი პერიოდული სირთულეების გამო მოხდა ამ ეკლესიის მოქმედების დროებით შეჩერება. მას დაემუქრა საფრთხე ადგილზე მუსულმანური გავლენის გამო, რის შემდეგაც ეკლესიაში არსებულ ნივთებს განსაკუთრებული ყურადღებით მოპყრობა დასჭირდა, თუმცა ეკლესიის გაუქმება და მისი მოქმედების შეწყვეტა უკავშირდება საბჭოთა კავშირის, ანუ კომუნისტური რეჟიმის გადაწყვეტილების პერიოდს, როდესაც ეკლესიას მისი ტრადიციული ფუნქციური დანიშნულება ჩამოერთვა. გადაკეთებულ იქნა კოლმეურნეობის საწყობად და ამ პერიოდში ამ ეკლესიაში არსებული სიწმინდეების შენახვა და გახიზვნა დაცვა საკუთარ თავზე აიღეს ყიყიშვილების ოჯახმა, სადაც ამ კუთხეში არსებული ტრადიციების მიხედვით კიდობანში, ანუ წმინდა კიდობანში განათავსეს ეკლესიაში არსებული იმ დროისთვის არსებული წმინდა ნივთები, მათ შორის წმინდა ხატები, წმინდა ნინოს 2 ხატი, წმინდა გიორგის ხატი და ასე შემდეგ. და ეს ნივთები ეკლესიის შემდგომ ამოქმედებამდე სწორედ ამ ოჯახში ინახებოდა და შესაბამისად სოფლის მოსახლეობა ამ ოჯახს მიაშურებდა, როცა ეკლესიის მოლოცვა სურდა. ეკლესიას, როგორც ვთქვით, მიანიჭეს სამეურნეო დანიშნულება, ანუ იგი გადაკეთდა საწყობად, ჩაუტარეს სახურავის რემონტი, რამაც შემდგომი პერიოდისათვის ეკლესიის შენახვას ხელი შეუწყო. ხოლო საბჭოთა კავშირის დაშლისა და საქართველოსა და აზერბაიჯანის მიერ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ დადგა ისევ საკითხი ეკლესიის აღდგენისა. საკითხის ფორმალურ მხარეზე მუშაობა მიმდინარეობდა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში და საბოლოოდ 2011 წელს ეკლესია ამოქმედდა. ამას წინ უძღვოდა ისევ და ისევ ადგილობრივი მოსახლეობის მიერ ეკლესიის მომზადება, მისი გარემონტება, იერსახის გამშვენება მისი ამოქმედების მიზნით. და 2011 წლის 27 იანვარს, ანუ ნინოების დღესასწაულზე ეკლესია გამზადდა საბოლოოდ ამოქმედებისათვის, ხოლო იმავე წლის 1 ივნის, ასევე ნინოების დღესასწაულზე ეკლესია ალიბეგლოს წმინდა ნინოს ეკლესია
ამოქმედა. დღესასწაულის დღეს მოლოცვა იღებს ნელ-ნელა იმ ტიპის ხასიათს, როგორიც არის ქურმუხის წმინდა გიორგის ეკლესიის მოლოცვა გიორგობის დღესასწაულებზე. ამავე წმინდა ნინოს ეკლესიაში მოსალოცად ნინოობის დღესასწაულზე უკვე მიდის ხალხი მეზობელი სოფლებიდანაც.